Batumi shows with Jasper Stivas Maspins Lobs to come out, Hedrias with Pira Kalaki, Cartwell, the Utsoli Musicos, a concert of Smart Talent, Leon Deli Festival, Mobilum Abedma, Menin Brasma, Batumis Bulwar, Shikuchis Armad Genit Gasta. As the Meti Musicos is improvised, the Bully concert, the Cartwell Makurabis is Ozda Sami with some de Gagdel Deba. Batum Spirda Beretter, she told the Jasper Stivalish has kept tickets at a telesaubro. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმის კორტებზე, სადაც უკვე მეორე დღეა გამოინაცვლა ფესტივალმა დღევანდელი კონცერტი ბერკლის უნივერსიტეტის ქართულმა მოსწავლემ ბაჩამ დინარაშვილმა გახსნა ამერიკელ კოლეგებთან ერთად. დაუკარის ჩვენი კომპოზიციები, რამოდენიმე სტანდარტი შევასრულეთ. ჩემი კოლეგიდან, პერსის კოლეგიდან წამოვიდნენ მუსიკოსები, ჩემი ბენდის წევრები და ჩემი პროფესორი და ეს იყო მეორე კონცერტი ბათუმის შავი ზღვის ფესტივალზე. I just performed with Bacha. დღეს ბაჩასთან ერთად დავუკარი. ის შესანიშნავი მუსიკოსია. ლეონელა შემოდის ჯაზის სამყაროში და წლების შემდეგ ბაჩას სახით საქართველოს ლეგენდარული მუსიკოსი ეყოლება. ბაჩამ დინარაშვილის შემდეგ სცენაზე მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გიტარისტი ჯონ სკოფილდი წარსდგა. სკოფილდის იმპროვიზებული კონცერტი ჰოლო ბოდი ბენდთან ერთად ამ წუთებშიც მიმდინარეობს. იმპროვიზაციის გარეშე ჯაზი წარმოუდგენელია. ეს კი ძალიან დიდ სიმპათიას და მოწონებას იმსახურებს მაყურებლის მხრიდან. შესანიშნავი ფესტივალია. მე პირველად ვიღებ მონაწილეობას. საქართველოში საოცრად მუსიკალური საზოგადოებაა. DJ Logic-თან ერთად ყოველდღე არაჩვეულებრივი ჯიმ სეიშენი გვაქვს სრული იმპროვიზაციით. დღესაც ყველას ვეპატიჟები კლუბ Take 5-ში. სანამ DJ Logic-ი ჯიმ სეიშენს გამართავს კლუბ Take 5-ში, მანამდე აქ ბათუმის კორტებზე ტინეჯერების საყვარელი პოპ მუსიკის ვარსკვლავი DJ Tabu გამართავს კონცერტს. ეს იქნება დისკოთეკა, მოგეხსენებათ ბათუმის ჯაზ ფესტივალი ყველა თაობისა და გემოვნების მაყურებლისთვის არის გაცვლილი ხვალ ფესტივალი. ისევ აქ ბათუმის კორტებზე გამართება, სადაც უკვე მონაწილეობას ჯულიარდის კონსერვატორიის ქართველი მოსწავლე დეკა გოჩიაშვილი მიიღებს.